კომპრომატების ომი გრძელდება, ვინ არის ვახტანგ ოქროპირიძე და რა ბრალდებები აქვს მას ლადო ბედუგაძის წინააღმდეგ. ციხის სკანდალური ვიდეოების ავტორმა დღეს ყოფილი პატიმრის ფარული აუდიო ჩანაწერი გამოაქვეყნა, სადაც ასახულია თუ როგორ აპირებდა ოქროპირიძე ვლადიმერ ბედუგაძის წინააღმდეგ აგორებული კამპანიით პოპულარობის მოპოვებას და ქვეყნის დატოვებას. აუდიო მასალას ნუცა ქავთარაძე გაეცნო და ისახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს ნუცა საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. ციხის სკანდალური ვიდეო კადრების ავტორი ამჯერად აუდიო ჩანაწერებს აქვეყნებს. ვლადიმერ ბედუგაძემ დღეს ჟურნალისტებთან ვახტანგ ოქროპირიძესა და პატიმარ გიორგი ბუზალაძის სატელეფონო ჩანაწერებზე ისაუბრა. მე შეგახსენებთ, რომ ოქროპირიძე ბედუგაძეს ბრალს გაუპატიურებაში სდებს. ამასთან დაკავშირებით მან პროკურატურაში სარჩელი ერთი კვირის წინ შეიტანა. დაცვის მხარე კი ოქროპირიძის სექსუალურ ორიენტაციაზე და წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციაზე საუბრობს. ეს რა წგინდო და მიაღწია ბაზარი არა. რა ბაზარი არ არის. ეხლა შეიძლება ტელევიზიაში ფილმებშიც გადაგიღონ გოგო. ბედუგაძის ყოფილი მძევალი და რამე არა? აბა გოგო, ვალენტინობას გილოცა მართლა. აბა სპასკა დაიხარე ასე. ბედუგაძე თუ მოგილოცა. არ მოგია ჯე. ბედუგაძე იმენა მოგინოს ახლა. კაი, აბა. ეს დიალოგი პატიმარ გიორგი ბუზალაძესა და ყოფილ პატიმარ ვახტანგ ოქროპირიძეს შორის 14 თებერვალს შედგა. 4 დღის შემდეგ კი ვლადიმერ ბედუგაძის ადვოკატები უკვე კარგად შესრულებულ გეგმაზე საუბრობენ. ლალი აფციაურის განცხადებით, ოქროპირიძემ ბედუგაძის წინააღმდეგ წაყენებული ბრალდებით მიზანს და სასურველ პოპულარობას მიაღწია. საჩივარი შეგვაქვს ოქროპირიძის წინააღმდეგ, რომელიც ცრუობს და რატომ ცრუობს ეს მიზანი და მიზეზი თვითონ ამ აუდიო ჩანაწერში ღიად და ნათლად ჩანს. ის გახდა ვარსკვლავი, ის ახლა ამ ვარსკვლავობით თურქეთში აპირებს წასვლას, რაც უნდა და მიაღწია იმას. დაცვის მხარე ოქროპირიძის მიერ წაყენებულ ბრალდებას ცილის წამებას უწოდებს და უახლოეს მომავალში პროკურატურაში შესაბამისი საჩივრის შეტანასაც გეგმავს. თავად ვლადიმერ ბედუგაძე კი ყოფილ პატიმარ ოქროპირიძესთან რაიმე სახის კავშირს უარყოფს და მის წინააღმდეგ აგორებულ საქმეს მართულ პროცესს უწოდებს. მიზანი ალბათ გამოჩნდა რაც ემსახურებოდა მისი განცხადება რეალურად პოპულარობას. Ну ეს თავის სურდა, მაგრამ მე ვთვლი და ალბათ უახლოეს ხანში დამტკიცდება ვისგან არის მართული ეს პროცესი და საიდან მოდის ყველაფერი, საიდან იღებს სათავეს. მართულ პროცესზე და წინასწარ დაგეგმილ სცენარზე საუბრობს არასამთავრობო ორგანიზაცია ჩემი საქართველოს თავმჯდომარეც. ელისო კილოძე წყაროს დასახელებისგან თავს იკავებს, თუმცა დღეს ქრონიკასთან საუბრისას ნაციონალური მოძრაობის გეგმის იმ ნაწილზეც ისაუბრა, რომელიც მისი განმარტებით საზოგადოებისთვის ძალიან მალე გახდება ცნობილი. რაც მოძრაობის გეგმა ცისფრების რევოლუცია და უპირისპიროს იმ პროტესტს, რომელიც ქართულმა ხალხმა არჩევნებზე გამოხატა, არ გამოვა, იმიტომ რომ ეს გეგმა გაშიფრულია. ეს გეგმა არ არის მხოლოდ ციხის ეგრეთ წოდებული ქათმების მიერ შემუშავებული, ეს გეგმა უფრო მაღალ ეშელონებში დაიწერა. იმ დროისათვის, როცა სააკაშვილი და მისი ხელისუფლების ნარჩენები გაზაფხულისთვის, ანუ აპრილისთვის, რევანშისთვის ემზადებიან, ამ პერიოდისთვის უნდა იყოს უკვე ციხის სკანდალი სრულად დისკრედიტირებული. ფარულ აუდიო ჩანაწერებს ბედუგაძის ბრალდებებს და ციხეში განხორციელებულ ზეწოლას დღეს თავად ვახტანგ ოქროპირიძე კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. მისი განმარტებით მან წინასწარ იცოდა, რომ გიორგი ბუზალაძე პროვოკაციას და მათი საუბრის გასაჯაროებას გეგმავდა. მე დარწმუნებული ვიყავი, რომ ის აწყობდა პროვოკაციას, ისევე როგორც ვალერი ნასაკინი, ერთ-ერთი მსჯავრდებული, რომელიც ასევე ჩემთან ერთად იხდიდა საჯარს. შესაბამისად ვიცოდი, რას უნდა ველოდე და ამის გამო იყო ეს ყველაფერი შეხმატკბილებული საუბარი თორე. კი, ამის გამო, მხოლოდ ამის გამო მე სხვა აბსოლუტურად რაიმე მიზანი არ მქონდა გიორგი ბუზალაძესთან საუბარი. მე მინდოდა დამედასტურებინა, რომ ამ პიროვნებას მართავს კონკრეტული პიროვნებები, ვლადიმერ ბედუგაძე და მისი ადვოკატები. ყოფილი პატიმრის განცხადებით ის გამოძიებასთან სათანამშრომლოდ მზად არის. როგორც ოქროპირიძემ განმარტა, მას ბედუგაძის წინააღმდეგ ვიდეო და აუდიო ჩანაწერებიც აქვს, რომელსაც დაინტერესების შემთხვევაში მხოლოდ პროკურატურას წარუდგენს. დღეს ვლადიმერ ბედუგაძის ადვოკატებისგან დამოუკიდებლად არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენი საქართველოს თავმჯდომარემ ელისო კილაძემ ქრონიკას კიდევ ერთი ფარული აუდიო ჩანაწერი გადასცა, თუმცა უცენზურო სიტყვების გამო ჩვენ ვეცადეთ, რომ არ მოგვეწოდებინა ეს თქვენთვის პირდაპირ ეთერში. ამ შემთხვევაში დიალოგის მონაწილეები უცვლელები არიან და უცვლელი რჩება ის გეგმას, რომელსაც დღეს საუბრობდნენ ვლადიმერ ბედუგაძის ადვოკატები. დიდი მადლობა კომპრომატების ომზე, ნუცა ქავთარაძე საუბრობდა.